არა. არა ვარ ცხოვრებისგან კარგად ნახარში. თავი ბოლომდე არ მქონია გლების ხახაში. არც ერთი ლაქა არ მეტყობა ბნელი წარსულის, დავდივარ თეთრი პერანგით და წვერგა პარსული. არა ვარ კარგად ნაცემი და კარგად ნათრევი. თითქმის არც ერთი ღამე არ მაქვს გარეთ ნათევი. ვეღარ ვუჩივი ფულისა და პურის სიმცირეს. ვეღარც ძვალ რბილში მყარად გამჯდარ ნესტს და სიცივეს. პოეტისათვის სათანადო არ მაქვს მიმიკა. სახე გაბადრულ თამადისას უფრო მიმიგავს. უნდა შევეშვა ბუხრის პირას ხელის მოთბობას, საფუძვლიანად უნდა მივყო ხელი ლოთობას. და ვივლე ასე ბოჰემურად თმა გაბორძგნული, ოდნავ ბეჭებში მოხრილად და გლური ძუნძულით. ქალაქის ღამის მოჩვენება და სალახანად, რომ თავი თვითონ შემეჯავროს დასანახავად. უნდა დავუდგე როსკიპებს და ქურდებს ქომაგად და რაც არასდროს მომხვედრია, მომხვდეს ორმაგად. რომ ყველა არსით უსაფუძვლო მცირე დავაზე დაუფიქრებლად წამოვეგო ყველა დანაზე. და მერე სადმე სიცხიანი ვეგდო უგონოდ და ხიფათები თავს თვითონვე გამოვუგონო. მერე როგორმე თუ თვალებში გამოვიხედე, მოვყვე ტრაბახს თუ ბედი როგორ გამოვიხედნე. რომა სატანი თქვენზე მეტი ამიტანია, ყინვა, შიმშილი, ქუჩის ანტისანიტარია. ცხოვრების ყველა სიმახინჯე დასიბინძურე, სადაც თვითონაც საკმარისზე მეტი ვიცურე. მერე ამავალ. ამოვტოპავ ისევ ლაფიდან, თორემ მომბეზრდა რომ მოვდივარ სულ არ აფრედან. და მერე უფრო პირნათელი გამოვალ ხალხში, ცხოვრებისაგან საკმარისად კარგად ნახარში. ნიშნის მოგებით მზირალი და წვერგა პარსული, თეთრი პერანგით და ცოტათი შავი წარსულით..